პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით აქ. ზოგადად მნიშვნელოვანია ასეთი აქციები, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია დავინახოთ ერთმანეთი და დავანახოთ, რომ არ ვაპირებთ გაჩერებას და დავანახოთ, რომ პროტესტი და წინააღმდეგობა საქართველოში გრძელდება. ზოგადად ბევრჯერ მithქვამს, რომ მნიშვნელოვანია ის ძალა, რომელიც ჩვენ გვაქვს. გაჩვენოთ ბევრჯერ და ერთი ძალა, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი მრავალფეროვნებით, ჩვენი განსხვავებულებით და ჩვენი ერთობით. და ამას ვაჩვენებთ ყოველ ჯერზე. ამის არაერთი მაგალითი გვაქვს ნანახი და სწორედ ეს არის ის, რითიც გავიმარჯვებთ ამ პროცესში. ეს არის სწორედ პასუხი და ეს არის ის ფორმულა, რომლითაც ამ პროცესში უნდა ვიმოძრაოთ. ყველას ვაჩვენოთ, რომ თუნდაც აქ გამოსვლა, თუნდაც ერთი საათით შეიძლება იყოს გადამწყვეტი და შეიძლება იყოს ბევრის მომცემი ამ პროცესში. ეს უნდა იყოს ქართველი ხალხის პასუხი და ეს არის ჩემი როგორც არა მხოლოდ ოპოზიციის ალიანსის, არამედ ერთი რიგითი 21 წლის სტუდენტის პასუხი ყველა იმ პროცესზე, რომელიც ხდება ამ ქვეყანაში. შემოგვიერთდით და ჩვენთან ერთად მოიპოვეთ თავისუფლება.